როდესაც მეტაფორული ბარათებით რაიმე საკითხს ამუშავებ, გაჩნია რა სიღრმის, რა სიძნელის საკითხია. 3-დან 10-ზე სიამდე ერთ საკითხზე თუ კი იმუშავებ, ყველაფერი ამ საკითხთან დაკავშირებული თავისით ლაგდება. ხალხო, არ დაიჯერებთ, მაგრამ თავისით ლაგდება. შემოგვერდით მეტაფორული ბარათების კურსზე, თქვენ აითვისებთ პროფესიას და ამუშავებთ თქვენ საკითხებს სტუდენტები ერთმანეთთან. სრულფასოვანი მუშაობა ეს ტექნიკებით და ისეთ რაღაცებს, რაზეც ოცნებობდი, ვერც კი წარმოგედგინა, არიცოდი როგორ მიგეღწია, არიცოდი როგორ მიგეღო. სადღაც ორ კვირაში, ერთ თვეში, სამ თვეში გაიხედები და თავისით მოგეცა. გამოსცადეთ აუცილებლად ეს ჯადოსნური ინსტრუმენტი. გელოდებით მაპ კონსულტანტის და ოსტატის კურსზე.